არის ძალიან ბევრი ფაქტი, რასაც იგნორირებას უკეთებ და უბრალოდ ცდილობ არ შეამჩნიო ისინი. მაგრამ ეს ფაქტები ყველა შენზეა. ეს შენ ხარ. ამას შენ ვერ გაექცევი და ვერ დაემალები. მხოლოდ ფაქტები. შენ მაიმუნი არ ხარ. შენ ადამიანი ხარ. შენი სხეულის ტემპერატურა 35 გრადუსზე მეტია. შენი ტვინის მეხსიერების მოცულობა 2.5 პეტაბაიტია. შენი ძვლები ფოლადზე რამდენჯერმე მყარია. შენს თვალებს უნარი აქვს გაარჩიოს 10 მილიონი ელფერი. ნებისმიერ საქმეს ან ხელობას საბაზისო დონეზე რომ დაეუფლო, შენ ამისთვის მხოლოდ 20 საათი გჭირდება. ხოლო 10,000 საათის განმავლობაში შენ მსოფლიო დონის ექსპერტი გახდები. მსოფლიოში არ არსებობს ორი ერთნაირი ადამიანი. შენ უნიკალური ხარ. შენ ერთადერთი ეგზემპლარი ხარ ამ პლანეტაზე. ეს სამყარო შენა ხარ. შენ გარეშე ის შენთვის არ არის. შენ კი არა ხარ ვითარებაზე დამოკიდებული. ვითარებაა შენზე დამოკიდებული. შენ თამაშში ხარ, ერთ დიდ თამაშში. დღესვე დაიწყე ვარჯიში და გარკვეული დროის შემდეგ ისწავლი ტექნიკას მომაკვდინებელი დარტყმა ფეხით. უნარი არც თუ ისე სახარბიელოა, მაგრამ უნარია. შესაძლებელია დაიწყებ ფინანსების შესწავლას და უკვე ორიოდე წლის შემდეგ ჟურნალ Forbes-ის მიერ გამოქვეყნებულ ყველაზე მდიდარ ადამიანთა სიაში ტოპ ადგილებზე მოექცევი. ავარჯიშე საკუთარი თავი. ამისთვის შენ ყველაფერი გაქვს. ეს არის ყველაზე დიდი თამაში სამყაროსთან. აქ არ არის არანაირი შეზღუდვა, გარდა ერთისა. ცხოვრება შენ ერთი გაქვს. და როგორ დასრულდება ეს თამაში, არჩევანი შენზეა. შენ ხარ მნიშვნელოვანი.